განსხვავებული პოზიცია აქვს ორგანიზაციას გზას აფხაზეთისკენ, რომელიც დევნილებს მიმართავს. გაერთიანება იძულებით გადაადგილებულებს მოუწოდებს შენობებში შეჭრისგან თავი შეიკავონ. საზოგადოებრივი ორგანიზაციის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ პრობლემისგადაწყვეტის ერთადერთი გზა დევნილებსადასამინისტროსშორისდილოგის ასრახოთ დაწყებაა. დღეს იყო პრესკონფერენცია, სადაც მოხდა იმ განცხადების გასაჯაროება, რომელიც გააკეთა გზა აფხაზეთისათვის, აი ამ არასამთავრობო გაერთიანება. უპირველესი საკითხი დღეს შექმნილი მდგომარეობა, ან დღეს შექმნილი მდგომარეობა არ არის ეს აფხაზეთის ომის შემდეგ შეიქმნებოდა და აი დღემდე მოვიდა აი ესეთი პრობლემული საკითხი. ითვალისწინებს აფხაზეთის ლეგიტიმური სტრუქტურის, ანუ ლეგიტიმური ხელისუფლების მდგომარეობის განსაზღვრას, მისი ფუნქციების უფრო ცხოველმყოფელი რეჟიმში გადაყვანას და მედიტი საქმიანობის დატვირთვას. უწოდებთ დევნილებს, რომ თავი შეიკავონ ორგანო შეჭრებისაგან, ამეთუ ძალიან ბევრი ობიექტი ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, თუმცა იმასაც გამოვთქვათ მოსაზრებას, რომ ეს პრობლემები დიდი ხნის განმავლობაში იყო დაგროვილი და არ გეუძილად გაგებითაც ვეკიდებით ამას, მაგრამ საბოლოო პრობლემების გადაწყვეტისთან მიმართებაში აუცილებელი იქნება, რომ მოხდეს დევნილებსა და დევნილთა სამინისტროს შორის დიალოგი.